ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს ბაზარი დინამიურად მზარდია. ამიტომაც საქართველოში კომპანია კონიკა მინოლტამ პირველი ოფისი გახსნა, რაც მოღვაწეობის პირველ ეტაპზე კავკასიის ბაზარს მიაწვდის გადაწყვეტილებებს სამრეწველო პროდუქტიული და საოფისე ბეჭვდისთვის, ასევე ელექტრონული დოკუმენტაციის მართვის პროცესებს უზრუნველყოფს. როგორც კომპანია აღნიშნავს, ისინი აშენებენ არა კლიენტი მომხმარებლის პოზიციიდან, არამედ პარტნიორი პარტნიორის პოზიციიდან, რაც მათი თქმით ხელს შეუწყობს ბიზნესის წარმატებას და სისტემურ განვითარებას. ღრმა ინტეგრაცია კლიენტის ბიზნესში, კონსალტინგი და სისტემური პრობლემების გადაწყვეტა კი ის ტრადიციული ხერხები და მიდგომებია, რომლითაც კავკასიაში კონიკა მინოლტა კლიენტებთან ურთიერთობას გეგმავს. საქართველოს ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს მეზობელ ქვეყნებთან, სომხეთთან და აზერბაიჯანთან. თვითონ საქართველო გამჭვირვალე ქვეყანა და აქვს მზარდი ეკონომიკა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კომპანია კონიკა მინოლტასთვის საქართველო კავკასიის ცენტრი ყოფილიყო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კონიკა მინოლტას ოფიციალურ გახსნას ვესწრებ. იაპონიის საელჩოსთვის ეს სიახლე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ასეთი დონის კომპანიის წარმომადგენლობა საქართველოში ჯერ არ ყოლია. კონიკა მინოლტას წარმომადგენლობა კი ხელ შეუწყობს სხვა იაპონურ კომპანიებს შემოვიდნენ ამ ქვეყანაში. ფიქრობ, რომ ეს მხოლოდ პირველი ნაბიჯებია. სხვა კომპანიების შემოსვლა საქართველოსა და იაპონიას შორის ურთიერთობას უფრო მეტად მჭიდროს გახდის. კომპანია მე-19 საუკუნიდან არსებობს და მომსახურებას დრო და დრო აუმჯობესებს. შეპესე კონიკა მინოლტა ბიზნეს სოლუშენ ჯორჯიამ საქმიანობა უკვე თბილისშიც დაიწყო. ამასთან დაკავშირებით კი კონფერენცია სასტუმრო ბილტმორში გაიმართა. კონფერენციას მედიის წარმომადგენლებთან ერთად ელჩები, სამინისტროების სავაჭრო-სამრეწველო პალატის, კერძო სტრუქტურებისა და ბიზნესის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ეს იქნება რეგიონალური წარმომადგენლობა, რომელიც დაფარავს სამხრეთ კავკასიის რეგიონს და ჩვენთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ის, რომ ეს დაფარვა მოხდება საქართველოდან და საქართველოს ამ ჰაბის და ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობის გამოყენებისთვის იდეალური გარემო იქნება კონიკა მინოლტასთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვისაც. გეტყვით, რომ კონიკა მინოლტას პირველი ოფისი 2019 წლის 12 ნოემბერს თბილისში ოფიციალურად გაიხსნა. როგორც კონიკა მინოლტას ჯგუფი აღნიშნავს, კავკასიის რეგიონი მზადაა სრულფასოვანი ოფისის გასახსნელად. გეტყვით იმასაც, რომ პირველ წლებში კავკასიის გუნდს ლოკალური ბიზნესის აგებაში უკრაინული ოფისი დაეხმარება.